شیخ با سخنگو رو مصاب کرده باز نماز نمیده باشی علی سخنگو است علی سپدر اون یه سمسا خوریده اینگونی با گاوی که تکه دو پرسیو سمسا خوری با اصول تو سمسا خوری با بیا بیا پرسیو سمسا خوری با رضا رو سمسا خوری با کته چندی با سمسا خوری با شکری اینو همین بعد اما چه ما نخیم وادی میلیونی لاره گیدم یکی سرو سیدان فدالوبا گاوتیوت შენ ბლობის შენ უბრალოდ მომხდარით ეს გამოაცხადა 9.8 მილიონზე აბაბელა ტენდერის გამოცხადებას ერთ-ერთი ქართული ოცნების ასე ვთქვათ შემატკივარის მაგრამ მოიგოს ეს ტენდერი და საერთოდ გასაზრდელი თუ კიდე რა დგიდათ მაშინ ზედამხედველობის სამსახური გაყოფილება სამსახურში თუ ამ პრინციპით მიყვებით თქვენ ამას ბიუჯეტში დე 9.8 მილიონი ლარამდე ზედამხედველობას მეკავშირეთ ვინც უნდა გაუწიოს ეს ექსპერტიზაზე რომ გამოდინარია თო ფოთის ბიუჯეტზე ჩადაგდო ფოთის ბიუჯეტზე ფოთის ბიუჯეტი არის ექსპერტიზაზე იგივე ზამთარი მაშინ დაგიდა პარალელური საიქამით არის ზედამხედველობის გაყოფილება მაშინ თუ ის სხვა გადახოცია სამხედრო სამუშაო 80%-ი აი მაგალ ბატონმა ბიჭებ ზანა და კარგი ბატონო ფედერალური სამთავრობის გარდა ეს ახალძრო მაგრამ შომის საქმეები და სხვა თუ ისეც ჯანდაცვის სამინისტროში რადგანა ამიტომ შეყურადება უნდა ასე ბატონური სამსახური სამინისტროსა და სხვა სამინისტროსა თაკლდა აგონდა არც სამსახური და არც სახალხო თუ არ დადუთა ბატონო მაგრამ არ ექნება რა თქმა უნდა ბიჭები დავსვათ მეგობრებო და ეს სამსახური და ის ისური კითხვა იყოს ბატონო